გამარჯობა მეგობრებო, ლაზიკა რეზორტის გუნდი მოგესალმებათ ანაკლიიდან. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ბულვარზე, ვიღებთ ვიდეოს, ესე რომ ვთქვათ. ჩვენ ვისაუბრეთ კოტეჯებთან დაკავშირებით, სადაც მოკლედ უნდა აშენდეს კოტეჯები და სადაც შეგეძლებათ კოტეჯები მიწებთან ერთად რომ შეიძინოთ. მოკლედ ეს ხდება ანაკლიაში, ბევრს ჯეროდა, ბევრს არ ჯეროდა, მაგრამ მთავარია ჩვენ გვჯერა და მთავარია ყველას დავაჯერებთ ამას, რაც კეთდება. შეგეძლებათ მობრძანდეთ ადგილზე, შეხედოთ, ეს ნაკვეთი მდებარეობს ზღვიდან 1 კილომეტრში, სადაც უნდა აშენდეს ეს კოტეჯები, ცენტრალურ გზაზე, ანუ ესე რომ ვთქვათ, გზასთან. და შეგეძლებათ უკვე თქვენი თვალით შეხედოთ ამ ყველაფერს და დარწმუნდებით, სად შენდება, როგორი კოტეჯები გბარდებათ და რა აგიშენდებათ. დაინტერესების შემთხვევაში მოგვწერეთ ლაზიკა რეზორტის Facebook გვერდზე ან დაგვიკავშირდით ნომერზე 598 60 07 55.